ქუთაისში გავედი ქალაქის გამოცდაზე რა, მართვის მოწმობის და წვიმდა საშინლად რა და მთელი გზა ვიარე აი კამფეტივით რა, აი ბოლომდე დავაპარკინგე, ჩავაყენე და მგონია რომ სულ ეხლა მართვის ხელი გამომწოდე ესე საღოლოდ ხო და ჩაჭრილი ხარო რა. და რატომ მეთქი რა და შენო ოთხჯერ ვაქეთ მარჯვენა სარკეში არ გაიხედეო. და მერე მთელი ქუთაისი რო შემომატარებდი. 40 წუთი ვიკატავ რაღაც მაწვავე. შემომხედე ბიჭო, მე რო სარკეში არ ვიხედები ამის გულის ადამიანის რატო ჩამჭერი მე? ნერვები რო არ მაქვს, მაგიტო არ გავდივარ მართვის მოწმობის. აუ, ისე წყნარად ვიარე და მაგის მერე დავიკიდე. ნერვები თუ არ გაქვს, არ აიღო მართვის. არანაირ სიკეთეს მართვის კი ბატონო, მოწმობა არ არ მოგიტანს, თუ ნერვები არ გაქვს. ხო და არ ვიღებ. მართვის მოწმობის გარეშეც ლამაზად დავდივარ. სხვათა შორის მართვის მოწმობის გარეშეც ნამდვილად კარგად ძალიან დაყავს ხშირად იმედი. მანქანა არ მყავს, მაგრამ სხვების მანქანებით დავდივარ. ხო, მართვის მოწმობის გარეშე დადიხარ? ნასვამი. ბიჭო, ნასვამი და ეხლა არ ვიცი იურიდიულად ეს აღიარება შეიძლება თუ არა შენ წინააღმდეგ იქნეს. ძალიან ადრე დავდიოდი. 8 წლის წინ დავდიოდი. 28 8 წლის წინ დავდიოდი. მერე რა? ხანდაზმულობა. თუ ამ დანაშაულს არ აქვს ხანდაზმულობის ვადა? მე მგონი აქვს. ამის გულისთვისაც დავისჯები? კი, აქვს. 8 წლის არა, მაშინ თქვი 20 წლის წინ. 20 წლის წინ დავდიოდი. სკოლაში ხო დამყავდი, გახსოვს? კი, როგორ არ მახსოვს. არ ჩად ნიკუშა არის მოწმე, შეგიძლია და ერთ ავარიაში მოვყევი ამასთან ერთად, იმიტომ რომ ეს იჯდა საჭესთან. ეხა შენ მგონი ამით სამი წელიწადი გაიუმჯობესებ მდგომარეობა. ძალიან დავიმძიმე. მოწმე მოიყვანე იმ შენი დანაშაულებრივი მე მზად ვარ რომ ჩვენება მივცე კვიტოს წინააღმდეგ, პრობლემა არ მაქვს. ამოჭერით ეს ნაწილი თუ გარეკე. შეიძლება.